ეთნოფესტი დაარსდა 2018 წელს ევროკავშირის პროგრამის მხარდაჭერით და უკვე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, მეოთხედ ტარდება. აქედან ორი იყო ფიზიკურ სივრცეში. 2020 წელს სამწუხაროდ ჩვენ ამ მიზეზების გამო ვიყავით უფრო ელექტრონულ სივრცეში და წელს მოგვეცეს შესაძლებლობა, რომ ლაბ დაბრუნებულიყავით ფიზიკურ სივრცეზე. რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან დიდი სიხარული და ძალიან დიდი მოლოდინი ოსტატებისათვის, იმ მეწარმეებისათვის, რომლებიც აი ამ დარგში მოღვაწეობენ. ეს ფესტივალი იმართება ბიენალეს პრინციპით, ყოველ ორ წელიწადში ერთხელ, და იძლევა შესაძლებლობას არამხოლოდ გამოფინონ მეწარმეებმა თავიანთი ნამუშევრები, არამედ აჩვენონ ის განვითარება, რომლებიც ამ წლების განმავლობაში დაგროვდა. ეს გვაძლევს შესაძლებლობას პირველ რიგში ერთმანეთთან კავშირებს, თქვა, რა მიმართულებები არის, როგორ ხდება ზოგადად ტრენდების განვითარება ამ მიმართულებით, და რაც მთავარი არის, რა კავშირი შეიძლება დამყარდეს საერთაშორისო მსგავს ბაზრობებთან. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ შეუქმნათ ჩვენ მეწარმეებს ისეთი პლატფორმა, რომელიც დაახლოებით მსგავსი არის, რომ მსგავსი ჩვენებების, მსგავსი სამიტების საერთაშორისო ქვეყნებში, და რომ მათ უკვე მომზადებულები იყვნენ არამარტო ადგილობრივი ბაზრისთვის, არამედ საერთაშორისო ბაზარზე თავიანთი პროდუქციის გატანისთვის. ბატონო მარკ, როგორ შეაფასებდით ფესტივალის მნიშვნელობას და იმას, რომ მას ჰქონდა სისტემატიური ხასიათი ამ შემთხვევაში ბიენალეს სახით ტარდება და რამდენად მნიშვნელოვანია გარკვეული პერიოდულობით არსებობდეს ეს ფესტივალი? მე ვფიქრობ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მსგავსი ფესტივალები ქმნიან კულტურულ კონტექსტს, რომლებიც არა მხოლოდ საერთაშორისო სფეროების წარმომადგენლებისთვის, არამედ ქართველებისთვისაც, რომლებიც წარმოადგენენ კულტურულ მემკვიდრეობას და გააქვთ თავისი ნაწარმი საქართველოს გარეთ. ვფიქრობ, რომ ასეთი ფესტივალები სისტემატურად ჩატარება ყოველ მეორე წელს ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით წელს, როდესაც რაღაცნაირად გადავლახეთ COVID-ის გამოწვევები. ეს საკმაოდ ესეთი მკვეთრი განაცხადია, რა თქმა უნდა, კულტურის სფერო ძალიან კარგად არის წარმოდგენილი საქართველოში და მთელ მსოფლიოში, შეიძლება რომ მისით დავტკბეთ. ქალბატონო, მაგათ უშუალოდ პროგრამის თაობაზე მინდა კითხოთ, როგორ წარიმართება პროგრამა? მოიცავს მასტერკლასებს, აქ არის მოკლემეტრაჟიანი ფილმების ჩვენება. აი, თუ შეიძლება უფრო დეტალურად მოგვეყვებით რაელის სტუმარს. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ 14-ში 12 საათზე იხსნება. შემდგომ იმავე დღეს გვაქვს საერთაშორისო სემინარი ჰიბრიდულ ფორმატში, სადაც უკვე ელექტრონულადაც და ფიზიკურ სივრცეში ჩაერთვებიან საერთაშორისო ექსპერტები რეწვის დარგის. შემდგომ გვაქვს ძალიან აქტიური დატვირთული პროგრამა, არიან ჩამოსული სხვადასხვა ქვეყნებიდან, თქვენ ახსენეთ უკვე ქვეყნების რაოდენობა, მაგალითად უკრაინიდან, სასომხეთიდან, აზერბაიჯანიდან, ბულგარეთიდან ოსტატები, რომლებიც წარადგენენ თავით მხოლოდ ნამუშევრებს კი არა, ამეთ ჩაატარებენ მასტერკლასებს და გააცნობენ. მაგალითად ძალიან საინტერესო არის ჩეხური მინის მასტერკლასი, რომელიც საქართველოში იცით, რომ პრობლემატური არის საერთო ტექნოლოგიური თვალსაზრისით ჩეხ მინის განვითარება, და ეს ძალიან მნიშვნელოვანი. გვაქვს უკრაინული ბორშის მასტერკლასი, იცით, რომ ბორში არის, უკრაინული ბორში შედის არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. აქვე უნდა აღნიშნო, რომ ძალიან დიდი თანადგომა გვაქვს ევროკავშირის შავი ზღვის აუზის ქვეყნების პროგრამის, რომლებსაც სწორედაც რომ ბულგარეთიდანაც და ასევე უკრაინიდან ჩამოყავს აი ამ შემოქმედებითი ტურიზმის განვითარების წარმომადგენლები. ჩვენ წელს დაემატა, გარდა იმისა, რომ ეს არის მხატვრული რეწვის და დიზაინის სფერო, რომელიც წარმოადგენს თავისთავად შემოქმედებითი ინდუსტრიის ნაწილს, სწორედ გამოცდილებითი ტურიზმი დაემატა როგორც ცალკე რგოლი, და სწორედ ამ პერიოდში იქნება ეს კონფერენცია, წარდგენა აი ამ გამოცდილებითი
ტურიზმის პროგრამაში მიმდინარე აქტივობების. გვაქვს ფილმების ჩვენება, რომელიც ფარავს მოკლემეტრაჟიანი ფილმების ჩვენება და ნიდერლანდების საელჩოს დახმარებით სწორედ წარმოადგენთ ნიდერლანდელი რეჟისორის ფილმს რეწვის მნიშვნელობაზე. Და გვაქვს კიდევ მნიშვნელოვანი არის, რომ ამ ფორმატში იმართება კონკურსი ეთნოფესტის საუკეთესო სტენდი. ეს არის ტრადიციული კონკურსი, რომელიც მოიცავს 4 ნომინაციას, როგორც საუკეთესო სტენდის დიზაინი, საუკეთესო კომუნიკაცია, ინოვაციური პროდუქტი და ტრადიციის შენარჩუნება და მეხუთე, ეს არის გრან-პრი, რომელიც მთლიანობაში აერთიანებს ამ 4 ნომინაციას და აი ამ ნომინაციების დაარსებით ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენმა ოსტატებმა მიაქციონ სწორედ აი ამ 4 მიმართულებას, როდესაც ისინი თავიანთ შემოქმედებაზე და უშუალოდ მის წარმოდგენაზე ფიქრობენ. ეს არის ძირითადი, რასაც ჩვენ გეგმავთ, საკმაოდ დატვირთული პროგრამა არის და აქვე დავამატებდი, რომ შემოსვლა არის უფასო, ამიტომ ჩვენ ველოდებით ძალიან ბევრ მაყურებელს, რომლებიც გაიზიარებენ ჩვენი ტრადიციული და მხატვრული რეწვის ნიმუშებს და ამით მხარში ამოუდგენდნენ ამ დარგის განვითარებას. ბატონო მარკ, იქნა გამომდინარე, რომ ეს არის გამოფენა გაყიდვა, იქნა გამომდინარე, რომ ჩამოდიან საერთაშორისო ვიზიტორები. რა შესაძლებლობებს აჩენს ეს ფესტივალში მონაწილე ადამიანებისთვის და რამდენად მნიშვნელოვნად მიგაჩნიათ ამ პროცესის მხარდაჭერა, ამ სფეროს მხარდაჭერა? ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობა არის ყველა მონაწილისთვის, უპირველეს ყოვლისა, როგორც მაკამ უკვე აღნიშნა, ძალიან დიდი რაოდენობის ვიზიტორებს ველოდებით. და ვფიქრობთ, რომ ასევე უცხოელები, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ, და ასევე დაესწრება ბევრი მათგანი ამ ღონისძიებას და გაყიდვებიც იქნება. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. მაგრამ ამის გარდა ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შევუწყოთ ხელი ბიზნესის განვითარებას, მარკეტინგს, პროდუქტების წარდგენას ბაზარზე, რომ შეიქმნას ცოდნა სწორედ ამ სფეროს წარმომადგენლებისთვის, როგორ გაყიდონ თავისი პროდუქცია.